მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მულაძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მოწვეული ლექტორი. ჩვენ ვიწყებთ ვიდეო ლექციებს სამართლის პროფესიების კურსის ფარგლებში. ეს არის როგორც მოგესალმებით პირველი ვიდეო ლექცია და მინდა მიმოვიხილოთ თუ რა ასე ვთქვათ, რას გავივლით ამ კურსის მიმდინარეობისას. ჩვენ უნდა გავიაროთ ის სამართლის ძირითადი პროფესიები, რაც არის ზოგადად იურისპრუდენციაში. ეს არის ადვოკატი, პროკურორი, ნოტარიუსი, მოსამართლე და პარლამენტის წევრი. პარლამენტის წევრი იმიტომ, რომ ის არის კანონმდებელი და მიმაჩნია, რომ კანონმდებლის თუ როგორ რეგულირდება კანონმდებლის საქმიანობა, ქართული კანონმდებლობით აუცილებელია იცოდეს, ასე ვთქვათ, დამწყებმა იურისტმა, ანუ სტუდენტმა. რაც შეეხება თვითონ ამ ასე ვთქვათ, სფეროს ამ პროფესიებს რა იქნება მიმოხილული ლექციების დროს, ეს ძირითადად იქნება ქართული კანონმდებლობა თუ როგორ არეგულირებს ამ პროფესიის მქონე ადამიანების საქმიანობას და ასე ვთქვათ, რის საფუძველზე ახორციელებენ თითოეული პროფესიის მქონე ადამიანი თავის საქმიანობას. დღეს პირველი ლექციის ფარგლებში უნდა განვიხილოთ ისეთი მნიშვნელოვანი პროფესია, როგორიც არის ადვოკატი. დავიწყოთ ადვოკატის განხილვა, ასე ვთქვათ და საქართველოში საადვოკატო საქმიანობას, რა თქმა უნდა, ახორციელებს ადვოკატი. ადვოკატი არის თავისუფალი პროფესიის ადამიანი, რომელიც თავის ასე ვთქვათ საქმიანობის ფარგლებში ემორჩილება მხოლოდ და მხოლოდ კანონს და პროფესიული ეთიკის ნორმებს. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ადვოკატი თავის საქმიანობისას უნდა იყოს კანონის ფარგლებში მოქცეული და მხოლოდ კანონის მიერად უნდა შესძლოს მან თავისი ძირითადი საქმიანობის განხორციელება. და კიდევ ერთი ფაქტი, რაც უნდა აღვნიშნოთ ამ პროფესიასთან დაკავშირებით, ადვოკატი აუცილებლად უნდა იყოს, ანუ ქართულ რეალობაშია რა თქმა უნდა საუბარი, უნდა იყოს გაწევრიანებული საქართველოს ადვოკატთა ასოციაციაში. და აქვე უნდა აღვნიშნოთ ის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ფაქტი, აი დეტალები თუ რა მოიცავს, ასე ვთქვათ, თვითონ ადვოკატის საქმიანობა. დავიწყოთ იქიდან, რომ საადვოკატო საქმიანობა ზოგადად მოიცავს ადვოკატის მიერ კლიენტისათვის რჩევის მიცემას იმ კლიენტისათვის, ანუ იმ პირის მიმართ, ვინც მას დახმარებისთვის მიმართა. ანუ ადამიანს, რომელსაც კონკრეტულად ადვოკატს მიმართავს პიროვნება დახმარებისთვის, ამ შემთხვევაში ეს პირი ითვლება მის კლიენტად და ადვოკატი უკვე ხდება უფლებამოსილი განახორციელოს ამ კლიენტისადმი კანონით გათვალისწინებული ყველა ის, ასე ვთქვათ, უფლებამოსილება, რასაც აძლევს მას ქართული კანონმდებლობა. და მაგალითად რჩევა მისცეს კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხოლო რაც შეეხება თვითონ იმ, ასე ვთქვათ, შეიძლება ადვოკატი იყოს თავის კლიენტის დამცველი სხვადასხვა დავების დროს, მაგალითად საკონსტიტუციო დავის დროს, როდესაც საქმე არის, მაგალითად საქმეს იხილავს საკონსტიტუციო სასამართლო, მაშინ ხარე, ანუ კლიენტის ინტერესების დამცველი იქნება ადვოკატი საკონსტიტუციო სასამართლოში და დაიცავს მას ჩვეულებრივ, ასევე სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებითაც, ასევე სამოქალაქო და ადმინისტრაციული დავების დროსაც. ხოლო რაც შეეხება თვითონ იმ, ასე ვთქვათ, ინსტანციებს, იმ ფორუმებს, სადაც ადვოკატი თავისი კლიენტის დაცვას ახორციელებს, პირველი, რა თქმა უნდა აღინიშნოს, ეს არის სასამართლო, სადაც ხდება ძირითადად კლიენტის უფლებების დაცვა. მაგრამ ეს არ უნდა გავიგოთ ისე, თითქოს მხოლოდ სასამართლოა ის, ასე ვთქვათ, ფორუმი, სადაც ადვოკატს შეუძლია სრულუფლებიანად და თავის უფლებამოსილების ფარგლებში დაიცვას თავისი კლიენტი. ეს შეიძლება იყოს არბიტრაჟში, შეიძლება იყოს დაკავების ან გამოძიების ორგანოებში, თუ რა თქმა უნდა თავისი კლიენტის ინტერესი მოითხოვს ამას, რომ განხორციელდეს კლიენტის დაცვა სხვადასხვა ადგილებში და სხვადასხვა ფორუმებზე. ხოლო რაც შეეხება ისეთ იურიდიულ დახმარებას, რომელსაც ადვოკატი ახორციელებს, მაგალითად
მესამე პირებთან ურთიერთობაში ეს შეიძლება იყოს მაგალითად ხელშეკრულების გაფორმების დროს, მაგალითად პირები, რომლებიც დებენ ხელშეკრულებას რაიმე საკითხზე, მაგალითად კლიენტის ინტერესებს ამ შემთხვევაში იცავს ადვოკატი და ადვოკატია უფლებამოსილი ყველა ის ნიუანსი, რაც მაგალითად თავისი კლიენტის ინტერესებში შედის, მოაწესრიგოს და იმ პირთან, ანუ მეორე მხარესთან გაარკვიოს ყველა ის იურიდიული დეტალი, რაც ევალება მას კლიენტის ინტერესებიდან გამომდინარე. ხოლო რაც შეეხება ინტერესების დაცვას, კლიენტის ინტერესების დაცვას, ეს ხშირ შემთხვევაში ხდება ხელშეკრულების საფუძველზე, რომელიც იდება კლიენტსა და ადვოკატს შორის. ხელშეკრულებაში შეიძლება იყოს მითითებული ყველა ის დეტალი, რომელიც ყველა ის, ასე ვთქვათ, უფლებამოსილება, რომლის ფარგლებში შეუძლია ადვოკატს განახორციელოს კლიენტის დაცვა. ამიტომ უპრიანი იქნება, თუ კლიენტი და ადვოკატი დადებენ ხელშეკრულებას და ამ ხელშეკრულების ფარგლებში განახორციელებს ადვოკატი კლიენტის ინტერესების დაცვას, რადგან უფრო, ასე ვთქვათ, უთანხმოება და ის, ასე ვთქვათ, ბუნდოვანი საკითხები აღარ იქნება, თუ რა უფლებამოსილება აქვს ადვოკატს კლიენტთან მიმართებაში და რა ევალება მას კლიენტისთვის რომ გააკეთოს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ხელშეკრულების დადება იქნება ძალიან კარგი. დღეს ასევე მიმოვიხილავ იმ ძირითად პრინციპებს, რომლის საფუძველზეც ახორციელებს ადვოკატი თავის საქმიანობას. პრინციპები, რა თქმა უნდა, იერარქიულად მიმოვიხილოთ თავისი მნიშვნელობიდან გამომდინარე, ანუ რომელი პრინციპი უფრო მნიშვნელოვანია, იმის მიხედვით მიმოვიხილავ. პირველი პრინციპი ეს არის კანონიერების პრინციპი და კანონიერების პრინციპს თუ გამომარტავთ უფრო ფართოდ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ზოგადად ადვოკატი უნდა ემორჩილებოდეს მხოლოდ საქართველოს კანონის ადვოკატის შესახებ და მის ფარგლებში ახორციელებს თავის ქმედებს. არა, ეს მოიცავს უფრო ფართო სფეროს და ფართო არეალს და პირველ რიგში ადვოკატი უნდა ემორჩილებოდეს კონსტიტუციას, საქართველოს კონსტიტუციას და იმის შესაბამისად უნდა განახორციელოს თავისი საქმიანობა. ხოლო ასევე მნიშვნელოვანია საერთაშორისო ხელშეკრულებები, საერთაშორისო დონეზე გამტკიცებული სამართლის პრინციპები. მაგალითად, იგივე ავიღოთ, ადვოკატი საქმიანობა არ შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს იგივე ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციას ან ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციას. და ასევე არ შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს ადვოკატი თავისი საქმიანობით იმ საერთაშორისო ხელშეკრულებებს, რომელიც სავალდებულოდ არის აღიარებული საქართველოს მიერ. აქედან გამომდინარე, ადვოკატი ვალდებულია დაიცვას საერთაშორისო ხელშეკრულებით გათვალისწინებული ყველა ნორმა. ასევე კონკრეტულად არსებობს ადვოკატის საქმიანობის მომაწესრიგებელი საქმიანობისთვის ადვოკატის შესახებ საქართველოს კანონი. და ეს განსაზღვრავს ადვოკატის საქმიანობას, თუ რა სფეროს მოიცავს იგი, ვინ შეიძლება გახდეს ადვოკატი, რა მოვალეობები აქვს მას და ასე შემდეგ. კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, ნორმატიული აქტი, რომელიც აწესრიგებს ადვოკატის საქმიანობას და ჯდება კანონიერების პრინციპში, ეს არის, რა თქმა უნდა, ადვოკატის შესახებ ადვოკატთა ეთიკის კოდექსი, რომელიც განსაზღვრავს თუ როგორ უნდა მოიქცეს თავის საქმიანობის განხორციელებისას ადვოკატი, რადგან ის იყოს თავისი პროფესიის დამცველი და სანიმუშოდ განახორციელოს ყველა ის უფლებამოსილება, რომელსაც მას ავალებს კანონმდებლობა. ხოლო რაც შეეხება საქმიანობის შემდეგ პრინციპს, შეიძლება ვთქვათ, ადვოკატი რა თქმა უნდა იყოს თავისუფალი და არ შეიძლება პიროვნებას ვინმე განუსაზღვროს ზოგადად, თუ რა პროფესიით უნდა განახორციელოს მან თავისი საქმიანობა, რა სფეროში უნდა იმუშაოს და ამ შემთხვევაში ადვოკატთან მიმართებაში აქაც დაცულია ეს კონსტიტუციური უფლება და ადვოკატის საქმიანობა არის სრულიად თავისუფალი და დაუშვებელია მის, ასე ვთქვათ, საქმიანობაში ჩარევა და ის რა თქმა უნდა ამასთანავე დამოუკიდებლად უნდა ახორციელოს თავის საქმიანობას. ადვოკატი ასევე არის თანასწორი პიროვნება სხვა ყველა პროფესიის მქონე ადამიანთან მიმართ, რომელიც შეიძლება თვითონ საქმის წარმოების პროცესში შეხვდონ ერთმანეთს. მაგალითად, არ შეიძლება დისკრიმინაცია მოხდეს ადვოკატის პროკურორთან მიმართებაში. მაგალითად, პროკურორის მიერ წარმოდგენილ მტკიცებულებას, როდესაც უპირისპირდება ადვოკატის მიერ წარმოდგენილ მტკიცებულება, არ შეიძლება მოსამართლემ დისკრიმინაცია მოახდენოს ადვოკატის და უპირატესობა მიაჩნიოს პროკურორს.
ამიტომ დაუშვებელია დისკრიმინაცია ადვოკატის ამ შემთხვევაში. ასევე დაუშვებელია იგივე მაგალითად ასე ვთქვათ სტაჟიანი და ასე ვთქვათ უფრო სახელოვანი ადვოკატისათვის უპირატესობის მინიჭება მოსამართლეს მხრიდან ან ნებისმიერ სხვა პირისაგან იმ ადვოკატთან მიმართებაში, ვინც მაგალითად დამწყებია და ახალბედაა თავის საქმიანობაში. რადგან კანონი პირდაპირ ამბობს, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ეწევა საადვოკატო საქმიანობას, არის კანონის წინაშე თანასწორი და არ შეიძლება მას რაღაც კონკრეტული დამსახურებებიდან გამომდინარე უპირატესობა მიენიჭოს საქმის წარმოებისა თუ იგივე სხვა სამართლებრივი ურთიერთობის დროს. ასე ვთქვათ, კიდევ საადვოკატო საქმიანობა რომ განახორციელოს ადვოკატმა, ასე ვთქვათ, ღირსეულად, აუცილებელია არ ჩაერიოს სახელმწიფო მის საქმიანობაში და მას მისცეს სრული თავისუფლება საქმიანობის განხორციელებისათვის. ადვოკატმა ასევე პატივი უნდა სცეს თავის კლიენტის ინტერესებს, დაიცვას იგი და პატივი სცეს ასევე მის პირად გრძნობას, პირად შეხედულებებს, მაგალითად სოფხედველობიდან გამომდინარე, იგივე რელიგიური, პოლიტიკური და საზოგადოებრივ აქტივობებიდან გამომდინარე და არ შეიძლება ამ ასე ვთქვათ ფაქტორების გათვალისწინებით ადვოკატმა რაიმე უარყოფითი ზეგავლენა მოახდინოს თავის კლიენტზე იმის გამო რომ მაგალითად არ ეთანხმება იგი თავის კლიენტის მოსაზრებებს და ამის გამო მან საქმე ისე წაიყვანოს ანუ არ შეიძლება ამის გამო კლიენტის საზიანოდ წაიყვანოს საქმე თუნდაც ასევე მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ კლიენტსა და ადვოკატს შორის ურთიერთობა არის ასე ვთქვათ გასაიდუმლოებელი და მისი განსაჯაროობა მთლიანად არის დამოკიდებული კლიენტზე და არ შეიძლება ამ საიდუმლოების ასე ვთქვათ განსაჯაროება თუ არ მოხდა კლიენტის მხრიდან ამაზე თანხმობა ან კანონი თუ არ ითვალისწინებს პირდაპირ ამას. მოკლედ შეჯამებისკენ ჩვენ ჩამოვთვალეთ, მე ჩამოვთვალე ძირითადად ის პრინციპები, ყველა ის პრინციპი, რომლის ფარგლებშიც ადვოკატი ახორციელებს თავის საქმიანობას და მნიშვნელოვნად, ასე ვთქვათ, უწყობს ხელს მის პროფესიას.